მოგესალმებით, ეს გურიის მოამბის ვებგვერდის გადაცემა. მთავარი თემაა მე, ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ. გადაცემის სტუმარი დღეს ლანჩხუთის გამგებლობის კანდიდატი ბარნაბ ჭყონია, რომელიც მეორე ტურში გამარჯვების შანსებზე, კონკურენტის ბრალდებებსა და იმპაქტებზე ისაუბრებს, რაც მისი, როგორც კანდიდატის წინასაარჩევნო კამპანიაზე, როგორც შემაფერხებელი ფაქტორი ისე მუშაობს. მოგესალმებით, ბატონო ბარნაბ, მადლობას გადაგიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონო ბარნაბ, მატყუარა და თავლითი, ასე გაფასებთ თქვენი კონკურენტი, რომელმაც დებატში არის სურვა თქვენთან დაჯდომა. როგორ ფიქრობთ, პირველი, რის საფუძველზე აცხადებს აზაურუშაძე, აი ასეთ შეფასებებს რის საფუძველზე აკეთებს, და მეორე, რატომ შეიძლებოდა მას უარი ეთქვა თქვენთან დებატში დაჯდომაზე? დიდი მადლობა მოწვევისათვის, სალმები მაყურებელს. ძალიან ძნელია ახლა ადამიანს, მე ვთვლი ამას სილისამებად, ახლა ძალიან მატყუარა და კიდე რამე წოდა არ მოხსოვს. მატყუარა და თაღლითი მიწოდა. ასე გაფასებთ ბატონი ზაზა? დიახ, ასაგებია და ეს არ არის შეფასება, ეს არის უბრალოდ ბრალდება და ცრუბრალდება, მე ასე აღნიშნავ. ხა ჩვენ პატარა ბიჭები ვიყავით, იგივე შემიძლია ვუთხრა, მე კი არა შენახარ დავშვათ ეგეთებასა, მაგრამ ჩვენ აი თუ პოლიტიკაში სურვილი გვაქვს მოსვლის, მაშინ ცოტა ზომიერება უნდა დავიცად და ამ საზოგადოება აფასებს კარგად, ძალიან კარგად. ლანჩხუთი, ლანჩხუთელები აფასებს, მე ვარ მოტყუარა და თაღლითი, თუ თქვა ეხლა ამ შემთხვევაში შემიძლია, თუ კონკურენტი, ესე შემიძლია აღნიშნო. ნამდვილად, როგორც სადადამიწა, ისეა ჩემთან სიცრუეზე და თაღლითობას. მადლობა უფალს ამისთვის, რომ მაქვს ამის მე ძალა და ენერგია ღვთის შიშიდან გამომდინარე, ამიტომ თუ კი რაიმე მიჭირს ამ ქვეყნად რაიმეს კეთება, ეს არის სიცრუე, სიყალბე და თაღლითობა. ამდენად ეხა რა უნდა უპასუხო მე ზაზას, არ ვიცი. კარგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, არ დაჯდა ბატონი ზაზა თქვენთან ერთად დებატში? მე მოგვიწვია ბატონი ზაზა და უარი მითხრა. როგორ ფიქრობთ თქვენ, აქ იყო მხოლოდ ის მიზეზი, რომ თქვენ უბრალოდ ერთმანეთში სასაუბრო ამოწურეთ, თუ სხვა რამე შეიძლება გამოიწვიოს? არა, სასაუბრო ნამდვილად არ მოგვიწურია, მე ნამდვილად მინდა, რასაც დებატები ქვია, ნამდვილად მინდა, რომ ვისაუბროთ იმაზე, რაც ორი წლის განმავლობაში ზაზამ შეასრულა და გააკეთა, როგორ გააკეთა და რანაირად, და მე ჩემს პროგრამაზე ვისაუბრებდი უბრალოდ აი ცხარე კამათის და ასე ვთქვათ აი ბრადებების გარეშე, მაგრამ რავი, რატომ არ მოვიდა, ვერ გეტყვი. ალბათ იმიტომ, რომ მე ბევრი სათქმელი მქონდა ზაზასთვის და პასუხი უნდა გაეცა ყოველივე იმაზე, რაც მე მაქვს ჩემთვის სათქმელი, რა გაუკეთა და რა გაკეთდა ლანჩხუთში ამ ორი წლის განმავლობაში. ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი. ბატონ ბორის, არ შემიძლია რომ არ კითხოთ, აი მეორე ტური თქვენ აიღეთ პირველ ტურში დაახლოებით 36% ხო თუ აღწევი? 38-ამდე 37 და კი ბატონო, აი როგორი შანსები გაქვთ, რას ელოდებით მეორე ტურში? გამარჯვებას. ანუ თქვენ გარწმუნებული ხართ, რომ აუცილებლად გამარჯვებს? და ბატონ ბარნაბ, თქვენ ხვდებით მოსახლეობას, აცნობთ თქვენ წინას არჩევნო პროექტს, ხო, საერთაშორის თქვენი შეხვედრები მოსახლეობასთან ერთ-ერთ სასამართლოს სხდომის გამართვის საფუძველიც გახდათ, თქვენ წინააღმდეგ თქვენმა კონკურენტმა სარჩელი შეიტანა ამასთან დაკავშირებით, რომ თქვენ მოსახლეობის ხმებს ფაქტიურად წინას არჩევნოდ დაპირებებზე ტიტულობდით. ესე უხეშად რო ვთქვათ, აი როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად გაქვთ ეს გარემო, წინას არჩევნო გარემო, რომელიც თქვენ დაგარწმუნებთ იმაში, რომ აუცილებლად შეძლებს თქვენი ამორჩეველი საკუთარი არჩევანის დაფიქსირებას თავისუფლად, და მეორე, რომ ბარნაბ ჭყონი აუცილებლად გახდება ლანჩხუთის გამგებელი? მე ერთხელ ზაზას გადაუხადე, მადლობა და გაუგვირდა, ალბათ ფიქრობდა რომ რაღაც ახლა ისეთი გავაკეთე, რომ მადლობა დავიმსახურე, მაგრამ მადლობა გადაუხადე, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი საარჩევნო გარემო შემიქმნა ზაზამ თავისი ამოვიწლის მოვაწეობით. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მე ძალიან გამიადვილა ზაზამ თავისი მუშაობით, თავისი არაკვალიფიციური მუშაობით, შეიძლება ასე დავარქვათ ამას. მოსახლეობაში ყოველი შეხვედრა იწყება იმით, რომ რაიონში ის რაც უნდა გაკეთებულიყო არ გაკეთდა. ეხა ჩემზე ბრძანა ზაზამ, რომ მატყუარა და თაღლითიაო, ეს უნდა ვკითხოთ ამ შემთხვევაში მოსახლეობას, ვისაც მე ხვდები. არ მეგულება არც ერთ სოფელში, არც ერთ უბანში ადამიანების ჯგუფი, ადამიანებზე არ მოხდეს, ერთ ადამიანს ძალიან ბევრზე თითქმის სოფელზე, რომ მოტყუილებული მართლა არ იყვეს. იმიტომ რომ ჩავარდნილია ყველა ის პროგრამა, რაც უნდა განხორციელებული იყო აუცილებლად და უნდა გაკეთებული იყო. ეხა ამბობს, რომ 9 მილიონი დავხარჯე
lanchkutis ketil dgobistvis. Tkventvisats zainteresuo ikneba albat tu mogitsot lanchkutis kuchebshi gavla lanchkuteletan shekhvedra rom sad daikharja es 9 milioni. Kitkva es mis amas sazogadoebas los me marto are sazogadoeb satsavida vigatsas ketil dgobas khonda mokhvareboda khalaks unda mokhvareboda sokhels unda mokhvareboda artseti shesrulebuli araris da is rititats tavs itsonems titkos da gavakete ai is martla saketkhavi amdoro რაც გაკეთებულია უხარისხოდ გაკეთებულია. ბატონო, მოდი თქვენ საუბრობთ ახლა მოსახლეობასთან შეხვედრების დროს მათი მეტგაცრუებაზე, რომელიც აქვთ თქვენი კონკურენტის მისამართ, რომელიც ვერ გააკეთა ის რაც უნდა გააკეთებინა. მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ თუ მოსახლეობის ეს გაცილებით დიდი რაოდენობა, ალბათ არ ვიცი უმრავლესობაზე საუბრობთ თუ რა რაოდენობაზე საუბრობთ? უმრავლესობაზე, თითქმის უმრავლესობა არის უკმაყოფილო. და ამ შემთხვევაში რატომ ვერ მოახერხეთ პირველივე ტურში გამარჯვება? მოგახსენებთ, ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ჩვენ არ და კომისიის წევრები, ამით ისარგებლა, ასე ვთქვათ, კონკურენტმა. აი, ჯერ იყო ძალიან დიდი ბათილა ცნობილი ბიულეტინები, საკმაოდ დიდი რაოდენობით. ამას მოყვა ახლა ძალიან ძნელია ახლა ამის, მაგრამ საზოგადოება მიცის, რომ როგორ გაყალბდა და როგორ მოხდა, მაგრამ ამას ხელისუფლება კი არ ერევა, ამას პირადად ზაზა აკეთებდა. Მე ბრალს ვერ დავდებ ხელისუფლებას ცენტრალიზებულად, იმიტომ რომ იძახის, რომ მე საშინელ სიცრუეს კასკადს იმაშება აფქვევს ზას ამ შემთხვევაში, რომ საზოგადოებას ეუბნებოდა, რომ თუ მე ვერ გავიმარჯვე, მაშინ ჩემი კონკურენტი თქვენ გამარჯვების შემთხვევაში ვერაფერს გაგიკეთებს. ეს რატომ? ამის რო ოპოზიციური პარტიიდან არის ალმას უსვამს ხალხს ზაზა. ჯერ ერთი კიდე ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ამას პოლიტიკოსი არ უნდა აკეთებდეს და არ უნდა ამბობდეს უპირველეს ყოვლისა, რომ აი პირდაპირ მნიშვნელობით დისკრედიტაციას უწევს ხელისუფლებას, ცენტრალურ ხელისუფლებას, პრემიერს, ყველა იმ მონაპოვარს, რაც მოხდა, რისთვისაც მოხდა ეს ყველაფერი და თავი მოგწოს. მე პირადად ჩართული ვიყავი ამ ყველაფერ, ასე ვთქვათ, ბატალიებში, თუ შეიძლება დავარქვათ ამას. დისკრედიტაციას უწევს, იმიტომ რომ რას ნიშნავს ოპოზიციური პარტიიდან ვარ და ხელისუფლება არ დამეხმარება? ეს არის აბსოლუტურად ტყუილი და ამისთვის ალბათ მოეკითხება და მოკითხავენ ბატონ ზაზას. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ბატონ ზაზას მოსახლეობა შეყავს შეცდომაში? შეცდომაში. კარგი, მე გავეწანი ინფორმაციას თქვენი შტაბის წარმომადგენლებმა, გააკეთეს ესეთ განცხადება, პირველის რომ ლესაში არჩევნების გაყალბებაზე საუბრობდნენ და მეორე ის, რომ კონკრეტულად რუსიძე სახელი აღარ მოსულა თქვენი შტაბის წარმომადგენლებმა, აცხადებს იმას, რომ მასთან იყო ზაზა ურუშაძის შტაბიდან წარმომადგენლები და მას სამსახურის სანაცვლოდ მოსთხოვა შტაბის დატოვება. თუმცა არ დაუსახელებია იმ ადამიანების ვინაობა, ვინც ეს კონკრეტული შეთავაზება მას გაუკეთა. როგორ ფიქრობთ ბატონო, ბორის, ძალიან მარტივი არის აქ გაუკეთა ბატონმა ზაზამს კომენტარია ამას, რომ ეს არის უბრალოდ დეზინფორმაცია და სიცრუე. რატო არ სახელდებიან კონკრეტულად ეს ადამიანები? რისი მოგება ხდება ამ შემთხვევაში? ხო არ შეიძლება, რომ აქაც მკითხველმა იფიქროს, რომ თქვენ უბრალოდ ორივე გადასული ხართ ურთიერთ ბრალდებების რეჟიმში ამ წინა საარჩევნოთ? დიახ, მოგახსენებთ. ეს ბატონი ზურაბ რუსიძე არის, აი შეიძლება ლანჩკუტრეთ ერთი წესიერი, ძალიან პატივსაცემი ადამიანი, ადამიანი, რომელსაც ტყუილს ვერ ათქმევინებ, თუნდაც თხოვო საჭიროებისამებრ. თუმცა ეს ხომ არის თელმა ლანჩხუთმა, შეიძლება ის იყოს ის კადრებს თუ არა ტყუილის თქმას? აი მითუმეტეს, როცა ისეთ მართალ ადამიანებთან გვაქვს საქმე, რატომ კონკრეტულად არ სახელდებიან ეს ადამიანები? ლანჩხუთი პატარა რაიონი. მე გეტყვით მაშინ, აი პირდაპირ თხოვ, აი ამ პრესკონფერენციის შემდეგ ისევის ადამიანები მივიდნენ და თხოვეს, რომ ძალიან გთხოვ, ძალიან გთხოვ, რომ ნუ დაასახელებ ჩვენ სახელ და გვარებს და პატარა რაიონია ახლა ლანჩხუთი, ყველა ერიდება ერთმანეთს. აი ამ ჩვენს პოლიტიკურ ჭიდის ვერ გადავაყოლებ და რაღაც მძაფრ იმას ვერ მივცემთ სახეს აი ამას და ამიტომ ვითხოვა იმ ადამიანებას, ნუ დაასახელებ ჩვენ სახელ და გვარს და ზურიკომას თავი შეიკავა, რომ მოდი თუ შესაძლებელია მათ სინდიზე იყოს. მე ერთი უბრალო რამე მაინტერესებს ახლა, აი წინა საარჩევნო პერიოდში გამგეობა ზაზამ პირადად დაიწყო იმ გზებისა და იმ რაღაც დარჩენილი სარემონტო სამუშოების კეთება. დამთავრდა თუ არა პირველი ტური, გაჩერდა ეს ყველაფერი.
Albat elodeba meore turis ragas bolo dghebs ro isev ganakhortsiobas. Anu administratsiouli resursis gamoqenebas. Administratsiouli resursis gamoqenebas aris katastrofulat, ai tu saqvavi tu mankanebi tu dashinebi tu imit ro magalitat ar micet Borichkonias khma imito ro mogixsnit socialur dakhmarebas. Ik emukrebian bavshi skolashia, ik nuamravi faktebia romlis dasakhelebats ar sheileba ubralot. Imito mar sheileba ro avnishnelo patara rayonia da men amdvilat ar minda ekhla es ragats mis adamianebis ertmanetan tsakidebisa da ertmanetan trobis sababi gaxtes. Da batonboris tken ekhla saubrot pirveli turis gaqalbebebze saubrot administratsiouli resursis gamqenebaze saubrot mosakhleobis mizan mevartu shetsdomashi sheqvanaze da saintereso ari tken ra gadzlot mashin imis darzmnebis shesadzleblobas rom tken gaxtebit autsileblad lanchxutis gamgebel tken როგორ შეძლებთ მეორე ტურში აი ამ ყველაფერთან ეს ძოლას თან გამარჯვების მიღწევას. მოგახსენებთ ახლა უპირველეს ყოვლისა ჩვენ არ ყავდა კომისიის წევრები, არც ახლა ყავს კომისიის წევრები, მაგრამ გავაძლიერეთ დამკვირვებლები. დავიცავთ ჩვენს ხმებს, ამას მოსახლეობას ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ იმ შედეგს, რაც დაიდო პირველ ტურში, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მე გამარჯვებული ვიყავი. Უბრალოდ მოხდა ეს მართლა სიყალბე, რასაც ქვია. Იყო ესეთი ფაქტები, ხა თქვენ აღნიშნეთ ლესის ერთ-ერთი ფაქტი და სხვა უმრავი ფაქტი იყო ესეთი, რომ კომისიის წევრები გამოყავდათ, აძლევდნენ სიებს, მიდიოდნენ იმ ადამიანებთან, მიდიოდა დაშინება, დამუშავება ამ ადამიანების, რომ არ მიეცათ ხმა. Მაძლევს საფუძველს ჩემი გამარჯვებისა, უკვე შეცვლილი სახეცვლილი უკვე ჩემი შტაბი, გაძლიერებული შტაბი. Რომელმაც უკვე გააკეთა ანალიზი იმისა, რომ როგორ შეიძლება დავეცვათ ხმები ჩვენ. ბატონო, შეიძლება მაშინ ასეთი კითხვა გაჩნდეს ლოგიკურად, რომ თუ კი წავიდა ზაზაურუშაძე არჩევნების გაყალბებაზე, თან თქვენ ფაქტიურად ტოტალურ გაყალბებაზე საუბრობთ, იქ არის ბიულეტენები ძალიან ბევრი ადამიანი, პირადობები ასე შემდეგ, აი სხვადასხვა უბნებზე. Როგორ ფიქრობთ, რატო გაირთულა საქმე მეორე ტურისთვის? Რატო ვერ მოახერხა, რომ პირველ ტურში თუ კი არჩევნები გაყალბდა, პირველივე ტურში შემდეგ უკვე აი აქ უკვე აერი ალბათ მე ვიტყვი რომ იმდენი ვერ მოახერხა რომ თოს გვარს გადასული ყოფილიყო უკვე ეს გაყალბება მაგრამ იმდენად მცირე ხმა მიიღო მან სინამდვილეში მიიღო იმდენად პატარა ხმა რომ მეტი ვეღარ შეძლო ამ გაყალბებით აი ამ ბათილით მიაღწია იმ შედეგს რაც ხო თვითონ დიდი გაყალბების ფონზე ზაზაურუშაძე მისედაც მცირე ხმები რა თქმა უნდა მცირე რაოდენობა მიიღო ხმებისა ბატონ ბორის თქვენ იყავით კოალიციაში და დატოვეთ კოალიცია. მაშინ ერთერთ გამომრიცხავი ინფორმაციები გაჟღერდა რომ თქვენ იმიტომ დატოვეთ კოალიცია რომ განაცხენებული იყავთ ხარ შემოგთავაზეთ კონკრეტული თანამდებობა. შემდეგ ამას მოყვა რამდენიმე წევრის გარიცხვა ხო პარტიიდან თუ ამწევი თქვენი მხარდამჭერების. Დიახ მე აგიხსნით ხო თქვენ გარიცხვა მოხდა. კარგით მე რა კითხვა მინდა თქვენ დაგისვათ ხა? კოალიცია და პატრიოტთა ალიანსი, რომელ პარტიასაც ახლა თქვენ წარმოადგენთ. რამდენად დახლოს არის ამ პარტიის ინტერესები ერთმანეთთან? შეხედულებები რამდენად ემთხვევა თქვენი? თუ იცით, არის ხშირად შემთხვევები, როდესაც პატრიოტთა ალიანს რაღაც სათადარიგო პარტიად განიხილავენ, რაც კოალიციიდან განაცხენებული ადამიანები მიდიან და შედიან ამ პარტიაში და იქიდან ბრძოლობენ მერე გამარჯვების. საინტერესოა მართლა ეს ორი პარტია. რამდენად გავს ერთმანეთს თავის იდეოლოგიით, მიმართულებებით, პოლიტიკური შეხედულებებით, თუნდაც საგარეო, თუნდაც საშინაო პოლიტიკის კუთხით, აი ეგ მაინტერესებს. დიდი მადლობა გავს, მე ვიტყოდი რომ გავს. Უბრალოდ თითოეული ჩვენთაგანი ხო ყველა ქართული ოცნების წევრი ვიყავით, ის ხარ ადამიანები, ვინც ჩემთან არიან ახლა დღეს. მე თან მინდა ხაზი გავასვა იმას, რომ ზაზა უშაძეს სთხოვეს, რომ პარტიაში შემოდიოდა, სასტიკი წინააღმდეგი იყო. ეს კიდე ძალიან ადრე. რომ არ მინდა არ მჭირდება მე პარტია, თუ საჭირო იქნება ნებისმიერი პარტიიდანაც დავაყენებ კანდიდატურას. ეს იმ დროს როცა მოიხილებოდა ჩემი კანდიდატურაც. უბრალოდ მოხდა ის რაც მოხდა და არ უნდა მოხდარიყო ალბათ, იმიტომ რომ მე ახლა მინდა ეს ერთი რამე აღნიშნო. ყველა ვიყავით ჩვენ ბატონი ბიზნეს იდეების გამძლებელი და ვარ დღესაც, იმიტომ რომ მე პირადად ყოველთვის დავრჩები. აი საქართველოს ხსნის ერთადერთი საშუალება იყო აი იმ პერიოდში ბატონო ბიძინა. და კი ბატონო. და ამ დროს მოხდა ჩვენი ყველას ერთად გაერთიანება. შემდეგ აღინიშნა ზუსტად ის, რომ ჩვენი პარტია პატრიოტთა ალიანსი
da, cartul ucine, bă, zale, nahrust gomi partia, etonet ismimer. Arabitari di canspore bararis ideologia și arabitari canspore bararis im democratizați, scamitari bași, adamiane bisi parulisa da patuvi semisatvis, titkmis etnaerie, obrot. Patriot Alliance, muiazrobe, rogort, rusetis, carolubis, da, donorubis, da, ara ciuulebrivi adamianebi dakomplektebuli tken mogixsenebat rom mashi gaertenebuli aris mskinvali adamianebi matla patriotebi ert-erti uamravi sakhia ekhla idgas maunchan machaidze levanti deshvili batoni soso manjavidze kalbatoni irmainashvili da tvitan batoni david arkhano uravi rogor sheileba es adamianebi iqven gaertenebuli rusetan ara ragats alianstan dakavshirebuli iqves rusetsa da am patriot alians shoris ეს არის მკნარი სიცრუე, ამას მე მგონი საზოგადება არ დაიჯერებს, იმიტომ რომ ხედავს ამ ადამიანების გადადგმულ კარგ ნაბიჯს. აქედან გამომდინარე ვამბობ ამას და აი ეს მაძლევს საფუძველს იმისა, რომ საზოგადოებამაც მინდა დაინახოს კარგად და გაიგოს. მე უბრალოდ აი არ მჯერა ის ფაქტი, რომ აი დეზინფორმაცია მისაც აინტერესებს, ალბათ უფრო თვითონ არიან აი ამ სამსახურის ასე ვთქვათ თანამშრომლები, ვინც ამას ხასუს ვამს ხშირად. Საერთოდ უბრალოდ ჭორი არ არის პოლიტიკების, პოლიტიკოსების საქმე, რასაც ამ წუთში ზაზა ჩვენი ეწევა. ეს არ ამგონია, რომ სწორი იყოს. Არა, ის ბატონ ზაზა, არა, არა, საზ ბატონ ზაზა სხვა რაღაცას, ბატონ ზაზა ცოტა დიდი ბიჭია და ცოტა სხვანაირად უნდა იფიქროს და იაზრონოს, რაც ნამდვილად ეშლება მას და არ შეიძლება ეს. აი, როგორ ფიქრობ ბატონ ბორისო, ბატონ ზაზა რომ დათანხმებულიყო და თქვენთან ერთად აი აქ ჩვენს განაცემაში, რომ ერთმანეთის პირისპირ დამხდარიყავით, აი შეიძლებოდა რომ თქვენ შორის ისეთი ურთიერთმრავლდებები ყოფილიყო, რაც იქნებოდა აგებული ან იმაზე, რომ რომელს უფრო დაგემტკიცებინათ თქვენი ამურჩევისთვის, რომ უკეთესი გამგებელი ვინ იქნებოდით და თქვენ შეეცდებოდით, რომ თქვენი პროგრამის დადებითი მხარეები წარმოგეჩინათ თქვენ ამ შემთხვევაში ამურჩევისთვის, თუ აქ შეიძლებოდა ისევ აი ურთიერთბრალდებებზე გადართულიყო ეს ყველაფერი, რაც კი აი ამ ხნის განმავლობაში სხვათა შორის ბატონ ბორი თქვენსაც ამბობენ, რომ როდესაც მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავსო, ძალიან მოიხსენიებ ძალიან ისეთ უხეშ კონტექსში თავის კონკურენტსო და ძალიან ბევრ ბრალდებებზე აგებსო. მაგალითად მე რამდენიმე ადამიანმა მითხრა, რომ თქვენ ძალიან ხშირად გიხსენებიათ ბატონ ზაზაზე, რომ ის არის ნაცი ხარია. არა, არა, ეგ მოვისმინე, გუშინ პრესკონფერენცია მქონდა მე, ჩაატარდა პრესკონფერენცია და აღნიშნა, არ ყოფილა შემთხვევა, არ ყოფილა შეხვედრა, ჯერეთი ნაცი ხარი არ არის, მე რამდენადაც ვიცი და ამას როგორ დავაბრალებ ადამიანს. Ar copila, ეხა ჩვენ საქმეებზე საუბრობთ. Პიროვნულად არ მახსოვს, კი არა, არ ყოფილა, მარტო მე კი არა. Აი, ჩემს გუნდთან ერთად განვიხილეთ. Იყო შემთხვევა თავში კითხვა, რომ ზაზა ოდესმე მე უხეშად მეხსენებინ. Აი, ვერავინმე ვერ გაიხსენა, რომ მე ზაზა უხეშად მითუმეტეს ნაცი ხარ. Ეს არის წარმოუდგენელი ბრალდება. Არავითარ შემთხვევაში ესეთი არ მჩვევია, უბრალოდ მე თუ სულ რაიმე ისეთი მას პირდაპირ ვეუბნები ადამიანს, არც ზურგს უკან ვეუბნები, ერთადერთი შეიძლება საქმე შეიძლება განვიხილოთ კარგად გაკეთებული თუ ცუდად გაკეთებული. ხოლოდ ეს რა ზაზა ცუდი ბიჭია თუ კაი ბიჭია, ეს არ არის ჩემი პირადი მასალა. Რა ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ? აი, რას მოიგებს ლანჩხუთის მოსახლეობა, თუ კი ბარნაჩკონია გახდება ლანჩხუთის გამგებელი და რა შეიძლება წააგოს იმ შემთხვევაში, თუ კი ზაზა უშაძე დარჩება ლანჩხუთის გამგებლად? მადლობთ. ლანჩხუთის მაცხოვრებლები მოიგებენ იმას, რომ ეყოლებათ კეთილსინდისიერი გამგებელი. გამგებელი, რომელიც დღედაღამ მიზრუნებს მათ კეთილდღეობაზე, მათ ესე ვთქვათ აბუჩად არაგდებაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე, მათ ღირსების დაბრუნებაზე და უბრალოდ ვიქნები მე მათი მსახური. მსახური აი კარგი გაგებით ნამდვილად, იმიტომ რომ ოჯახის წევრი მინდა მე მათი ვიყვე და ის ჩემი და როგორც მე საკუთარ თავისთვის, ჩემი ოჯახის წევრებისთვის ვიზრუნებ და ვიღვაწებ, აი ესე მინდა თითოეულ ლანჩხუთელისთვის ვიზრუნებ და ვიღვაწებ. თქვენი საუბრიდან რომ კიდე კითხვა, ანუ რა როგორ აპირებთ სამუშაო ადგილების შექმნას, როგორ ხედავთ აი ამ ხალხის დასაქმებას და მეორე ღირსების დაბრუნება?
კეთვით მაგასაც მოგახსენებთ კრისების დაბრუნებაში რა არის მე ვხდება ასე მინდა ხაზი გავუსვა ბოლო კითხვიდან დავიწყებ ადამიანები უამრავი ადამიანი რომლებიც გამგეობის შენობაში მოდიან დასახმარებლად იყო მართლა არავინ არ მოდის იმისთვის იმიტომ რომ რაღაც სუფრებია გასაშლელი რაღაც კეთილდღეობისთვის უჭირდა იმიტომ მოდის ძალიან ბევრი ადამიანები ამ შეხვედრაზე მეუბნებიან რომ აი აბუჩა დაგდებული გამოგვაგდო გვატყუილებ დღეს ხვა დღეს ხვა და ბოლოს უბრალოდ საკუთარი თავის მერე ერიდება და აღარ მიდიან და ამას ვეძახი მე მოსახლეობის მიმართ უცხიდება დამოკიდებულება დიახ აი ამას ვეძახი და რა შეიძლება დასაქმებას დასაქმებას იმიტომ რომ ჩვენ შორის განსხვავება ზუსტად ის არის რომ ზაზა შეეძლო რომ 2 წელს განმავლობაში ისე როგორც მე გადავდგინე აბეჭი და მოვიძიე ადამიანები სამეგობრო წრე რომ რითი მივალ მე ჩემს ლანჩხუთელებთან როგორ გავაკეთებ ამას ყველაფერს ისე ცარიელი ხელები და ისე ცენტრალური ბიუჯეტის შემკულა თუ რაღაც ახალი უნდა შევიტანო და გადაწყდა სამეგრელო წრემ რომ აი არ მინდა ჩვენ რომ ჩახვიდეთ ლანჩხუთში ისე რომ იყოს შემკული მხოლოდ ბიუჯეტზე ამიტომ გადაწყდა რომ წვენების გადასამუშავებელი არაჩვეულებრივი ქარხანა დაედგება ხა ტყუილების კასკადი კიდე გაუშვეს თითქოს მე კოკაკოლას რაღაც ქარხანას ვაკეთებ იქ რაღაც მაკდონალდის ქარხანას ვაკეთებ ეს არის აბსოლუტურად ტყუილი ლანჩხუთში არც გაკეთება და წარმოუდგენელია ეხლა უბრალოდ კოკაკოლის ქარხის გაკეთება თქვენს კარგად მოგეხსენება ეს არ არის რაღაც პატარა ახირება ამიტომ გვარს დამაკავშირეს უბრალოდ და თქვენს რომ აი როგორ შეიძლება მოატყუილოს არც ერთ შეხვედრაზე არ მითქვია რომ კოკაკოლის ქარხანა გაიხსნება, არც მაკდონალდსი, შევპირდი ადამიანებს და იქნება რომ წვენების ქარხანა გაიხსნება, შევპირდი ადამიანებს და იქნება ყოველ საათში ერთხელ ეს ჩვენი პარტიის პროგრამა არის რომ საათში ერთხელ ქალაქ ლანჩხუთიდან ყველა სოფლის მიმართულებით იქნება უფასო ავტობუსები, შევპირდი ადამიანებს და იქნება მუნიციპალური საავადმყოფო, თითქმის უფასო საავადმყოფო ეს, აი ეს შევპირდი და მე ვთვლი რომ ეს არის ჩემთვის კეთილდღეობაზე ზრუნვა აი ამას ვკრიბ ეს 2 წლის განმავლობაში შესაძლებელი იყო გაკეთებული იყო რასაც მე ახლა და ალბათ იქნება თავის ხრ დაბირებები ბატონ სასასთან მოსახლეობასთან ალბათ არ მივა ეს უბრალოდ პროგრამა იქნება თავისი ეკნება გარკვეული მაგრამ მე რა უთხარი იცი მე უთხარი რომ დღეს რო ოქროს კოშკებს პირდები ზაზას უთხარი გუშინ პატარა სარაიას გაკეთება შეიძლება და რომ ადამიანთა სალაპარაკო ანუ თქვენ თვით რომ ბარნაბჭყონია მოდის რეალური დაბირებები ზაზაურუშაძე ისე მოატყობს მე ნამდვილად ასე თქვენი საუბრიდან ასე გამომდინარე კარგი ბატონო ბორი ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ იმისთვის რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავი, წარმატებებს გისურვებ, მე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ლანჩხუთის გამგებლობის კანდიდატი ბატონი ბარნაბჭყონია, პარტია პატრიოტთა ალიანსიდან. მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით ნახვამდის.